Dumneavoastră, მოგესალმებით, მივესალმები ჩვენს მაყურებელს პირველ რიგში, ვიდრე თემას განვავრცობ, ეგ ამარიკა ნიკოლოს, თქვენ მინდა გკითხოთ, თუ გქონიათ ასეთი შემთხვევა, როდესაც ექიმმა გამოგიწერათ ძალიან დიდი რაოდენობით მედიკამენტი და ამასთან ერთად მიგითითათ, თუ სად უნდა შეგეძინათ ეს წამლები. Mă gândesc. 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 Mă Mă gândesc. Mă gândesc. Mă Da, mi-i trebuie. Tan dat era iset purcelze, radgarul meu s-a scamt cirval, kvemudan romeu, rachiari. Copire barohte, bada, polorio iset dat era șegidzliari, ido, da, mi-i trebuie. Magra mi-i trebuie, estru, am ochie, da, gama, da, i-i hotar, ce da, i-i kmer, sargeba smire. Kiba, da, nom, scau si, și am trebuit să-mi scorpli, ce mai scoi ganeș, sam suharot, pe uria, da, mi-i gam, htara, da, am is mize ziari, si strom, pacient, abis gibi, sa da, džan, ptalobis, harge, sa medicina sperost, armă, madgenil, ta, nat. Eli stilops cam dîdrebasta, mati garigebebis xapanxit, ce s-a zluat nebismeri pacienti ahmocindes. Sakme imashiaram, Sakartvelos shi ekimebis natsils aks garkvauli finansuri dainteresoba, rom rats sheidzleba meti da dzviradgirebuli tsamali danishnos, radgan isini am qualaperši egret tsodebul cashbacks igeben. Anu qoveli gaqiduli produktidan farmaceutuli kompaniya ekims garkvaul tanxas ukan bonusis sakhit ubrunebs. Medikosebi mattan janmrtelobis svadasva problemit misul pacientebs khshirad unishnaven saqiroze met. Ukhari და ერთნაირი ქიმიური მოქმედების მედიკამენტებს ურჩევენ მიიღონ ბიოლოგიურად აქტიური დანამატი თუ ვიტამინი, რომელიც სინამდვილეში არ აკლიათ და ასე შემდეგ, რაც დამეთანხმებით ალბათ, რომ ამ პროფესიის ადამიანების მხრიდან ყოველად დაუშვებელია. ასეთი არაკეთილ სინდისიარი ექიმები ფაქტობრივად არიან შუამავლები, რომ ფარმაცევტულმა კომპანიებმა თავიანთი წარმოებული წამლები ჩვენზე, პაციენტებზე მარტივად გაასაღონ. მე ინტერვიუები ჩავწერე იმ ადამიანებთან, რომლებიც პირადად აღმოჩნდნენ ამ მახეში და მათი მაგალითი ვფიქრობ ყველაზე ნათლად დაგვანახებს თუ რა შედეგებამდე შეიძლება მივიდეს ასეთ დროს ადამიანი. Მოვისმინოთ ახლა ერთად ეს ინტერვიუები. Ერთმა ძალიან ცნობილმა გასტროენტეროლოგმა დამინიშნა 10 მედიკამენტი, მათგან რამდენიმეზე მითხრა კონკრეტულად სად მეყიდა მისი სახელით, რომ მიმეღო ასე ვთქვათ ფასდაკლება, მომცა სპეციალური ბარათებით ფასდაკლების, რომელზეც არის მისი სახელი და გვარი დატანილი. ასე დროს რა თქმა უნდა ხვდები, რომ რაღაც გარიგება ფარმაცევტულ კომპანიასა და ამ ექიმს შორის და რა თქმა უნდა მის კეთილ სინდისიერებაში გეპარება ეჭვი. მით უმეტეს სხვა ექიმთან გადამოწმების შემდეგ უკვე გაირკვა, რომ ერთი და იგივე მოქმედების 4 მედიკამენტი იყო დანიშნული, არავით არის საჭიროება, რა თქმა უნდა, ამის არისო. მივედი დერმატოლოგთან, შემომხედა ესე კანზე, შორიდან და გამომიწერა პრეპარატები. Რო ჩავხედე, იყო 8 დასახელების სხვადასხვა წამალი. Ну, ჯერ 8 წამალი ძალიან ბევრი მომეჩვენა, მერე მოვძებნე ეს წამლები თავისი დასახელებით, აღმოჩნდა, რომ ყველა იყო ანტიჰისტამინური. Da, nu წავედი სხვა დერმატოლოგთან. Საბოლოოდ ეს ყველაფერი დასრულდა იმით, რომ ამ მეორე დერმატოლოგმა გამომიწერა 2 მალამო და ეს პრობლემა, რაც მქონდა, მომეხსნა. Წლამდე ბუნებრივ კვებაზე მყოფ ბავშვს დაუნიშნეს საკვები დანამატი, სახელს არ დავასახელებ. Ბავშვი აკმაყოფილებდა ზომას, წონას და ყველანაირ ნორმებს. ამას მოიხმარენ ონკოპაციენტები და დღეს კოვიდიანი პაციენტებისთვის ხშირად გამოიყენება, პირადად მეც მოვეხმარე, თუმცა ბავშვს ბუნებრივ კვებაზე მყოფს ნამდვილად არ ჭირდებოდა ეს საკვები დანამატი და აქაც იყო ეს პრობლემა, რომ ექიმი დაინტერესებული იყო გარკვეული წილით მოგებიდან. Როდესაც ორსულად ვიყავი, პატარები მყავს 1-2 წლის ან მეორე 1 წლის და პირველ შემთხვევაში ძალიან ბევრ წამებს მიშავდა ექიმი, 4 კურსი ანტიბიოტიკი მივიღე, თუმცა მიზეზი, რომ გითხრათ, სერიოზული არც ერთი არ იყო, გაციების, ხველების, თუმცა შემდეგ აღმოჩნდა, როცა ბავშვი უკვე დაიბადა და გაიზარდა, აღმოჩნდა, რომ აქვს მცირე ჯანმრთელობის პრობლემები, აუტიზმის ნიშნები აქვს, ჯერ დიაგნოზი არ აქვს, თუმცა როცა მიმყავს პედიატრთან, ფსიქოლოგთან, ნევროლოგთან, ყოველთვის მეკითხებიან, რომ ხომ არ მიგიღია ანტიბიოტიკი ან რაიმე მნიშვნელოვანი წამალი ორსულობის დროს და მე იმდენი მაქვს მიღებული, ეხლა ვხვდები, რომ ის შეიძლება ყოფილიყო დღევანდელი ჩვენი პრობლემების მიზეზი. Ზუსტად იგივე ექიმის შემთხვევა არის, როდესაც წამალი დამინიშნა, ხომ არა სარიელი ყუთი მისთვის მიმეტანა. Კი გამიკვირდა, მაგრამ ახლა ვხვდები, რომ სავარაუდოდ იმ წამლის წარმოებელთან შემომტანთან ჰქონდა ხელშეკრულება, რომელიც უხდიდა რაღაცას.
ვფიქრობ ძალიან კარგი იქნება, რომ იმ ექიმებმა, რომლებიც დღეს ამ თაღლითურ სქემაში არიან ჩართულები, თავი ამ ადამიანების ადგილას წარმოიდგინონ და მიხვდებიან, რომ ამ თითქოს უცხინარმა გარიგებამ შესაძლოა ადამიანი ძალიან სერიოზულ ჯანმრთელობის პრობლემებამდე მიიყვანოს. ჩვენ საზოგადოების აზრი ასევე გამოვიკითხეთ ქუჩაშიც და სოციალურ ქსელშიც და სხვათა შორის ჩემს პოსტს Facebook-ში საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოხვა. Სამწუხაროდ ყველას ვერ ამოვიკითხავ ყველა კომენტარს, თუმცა რამდენიმე მინდა ახლა რომ გაჩვენოთ და ამოგიკითხოთ. ექიმმა წამლის შესაძენად კონკრეტული აფთიაქი მიმითითა და პლუს მეორე ვიზიტზე ჩეკის მიტანაც კი მომთხოვა. ერთმა ექიმმა დამინიშნა ყურისწვეთები და შევიძინა, სადაც მითხრა მეორე დღეს დამირეკეს და გადაამოწმეს იმ ექიმის დანიშნულება იყო თუ არა. მსგავსი შემთხვევა მქონია და ძალიან მნანო. დღეში 11 სახეობის წამალს ვსვამდი და თურმე იმ 11-დან 3-ზე მეტი არ მჭირდებოდა, თან ყველა ერთი და იგივე შემადგენლობის იყო. მსგავსი მაგალითები ქუჩაშიც გაიხსენეს, ასე ვთქვათ, მოქალაქეებმა და ახლა შეგვიძლია რომ მოვისმინოთ მათი პასუხებიც. Gazleven titkos pastaklebis ragas purtsels rom konkretulat amadam aptiakshi shegizliat sheidinot da ikneba tkenze pastakleba namdvilat arian farmatseptuli bazebi da ekimebi garigebashi tken tavzats gamogi ki namdvilat bevjer nu konkretulat es tsamoli da konkretulat am aptiakshi miqvalda iqedi tkvams aseti ragas miutitebia satchei ki khshirad ანუ უშუალოდ უნდა უთხრა ექიმს ახლა რომ აი ამან გამომაგზავნა და მერე გაძლევენ წამალს. აი როგორ ფიქრობთ, აი რასთან გვაქვს საქმე ამ დროს? გარიგება აცხადია, რაღაც ალბათ ამ პროცენტია, ან რაღაცა მოგებას ნახულობს. ოპერაციის შემდგომი პრობლემა ჰქონდა და მაინც და მაინც სადღაც ერთ-ერთ აფთიაქში უნდა გვეყიდა, თუმცა მართალი გითხოთ არ დავემორჩილე და სადაც მომიხდა იქ ვიყიდე. როცა შემიძენია მედიკამენტები და აფთიაქებში ფარმაცევტების მხრიდან დაისვა კითხვა, ვინ არის თქვენი ექიმი. ხო, მე მაგიზიანებს ეს შეკითხვა. მსმენია კი, მაგრამ მე პირადად არ მქონია. ექიმთან ვიყავი, რაღაც კონკრეტული წამალი გამომწირა, მივითითა კონკრეტული აფთიაქი. Da, în concretul acțiunea și una și menzina, aia sigur. Cu etruma ragat să finanțuri, să arise, etruanici, sargebeli. Როგორც თავშიც აღვნიშნე, მსგავსი შემთხვევები საკმაოდ ხშირია და ფინანსური დანაშაულის გარდა ეს ექიმების მხრიდან ალბათ სამედიცინო ეთიკის დარღვევაც არის და ეს ყველაფერი მაშინ, როდესაც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის გაიდლაინით ქრონიკული დაავადებების დროს პაციენტისთვის 5 მედიკამენტის ერთდროულად დანიშნა უკვე პრობლემას წარმოადგენს. ასეთ შემთხვევას სამედიცინო ენაზე პოლიფარმაცია ჰქვია და ამან შეიძლება უამრავი გვერდითი მოვლენა გამოიწვიოს. ჩვენს ქვეყანაში სწორედ პოლიფარმაციასთან საბრძოლველად 2018 წელს კანონში ცვლილებები ჩევიდა, ქვეყანა გადავიდა ელექტრონული რეცეპტების სისტემაზე, ექიმების მიერ გაცემული რეცეპტების მეტად გასაკონტროლებლად, თუმცა დღემდე ეს პრობლემა მაინც გადაუჭრელია. ამიტომ მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ ექიმთან ვიზიტის დროს შეძლებისდაგვარად მოვითხოვოთ განმარტება ამა თუ იმ წამლის საჭიროების მოქმედებისა და შედეგების შესახებ. უღრმესი მადლობა ზოგადად ამ თემისთვის და ამ პრობლემისთვის და ეხა უცბად მახსენდება ბრეხტს უწერია, რომ ვაჭარმაო თავის შვილი ექიმს მიაბარა, უკეთეს ვაჭრობას ისწავლისო და სამწუხაროდ ჩვენ ამ გადაცემაში უამრავი გვილაპარაკი ექიმების დიდ ღვაწლზე, შრომაზე და არ გვინდა დღევანდელი გადაცემა აკმულიყოს, რომ ჩვენ ყველას ერთად მოვიაზრებთ, მაგრამ სამწუხაროდ როგორც ყველა სფეროში, ამ სფეროშიც არის ორი უდიდესი უკიდურესობა, რომლებიც რაღაცა პირადი სარგებელი ხარჯზე ამ ისედაც ძალიან სოციალურად თულ მდგომარეობაში მყოფ ადამიანებს აიძულებენ და ასე ქეთო და კოტეს გრაგნილივით უწერენ ამ წამლებს და აყიდინებენ და მე კი არ არჩენ ცუდად ახდენ. პირველ რიგში ჯანმრთელობას ეხება რა თქმა უნდა საქმე. ჩვენ შემოგვერთა უკვე სტუმარი, რომელსაც გვინდა რომ ივესალმოთ, ექიმი გასტროენტეროლოგი ჯაბა ზარქუა. შემოგვიერთდა, ჩვენ ახლა ერთად მოვისმინეთ, ხო? ნუცას წარდგენა და კონკრეტული შემთხვევებით რომლებსაც ადამიანები ყვებიან, მაგრამ მეორეა უკვე უშუალოდ ექიმი, რომელიც მithumetes, ვთქვათ, ექიმი გასტროენტეროლოგი, ხო, რომელსაც ალბათ ძალიან ხშირად უწევს ამ რეალობას შეჯახება, როდესაც სწორედ პოლიფარმაციით გამოწვეული სხვადასხვა დაზიანების თუ პრობლემის სამკურნალოდ მოდიან უკვე თქვენთან პაციენტები. ასეა, თქვენ ამ პრობლემას მწვავედ ხედავთ. რა თქმა უნდა და ყოველდღიურად რა, ანუ ყველანაირ ზედმეტი გაბუქების გარეშე და ერთ-ერთი ჩემი მთავარი мотиваციაც რის გამოც ამ თემაზე, ეს თემა არის ზოგადად ჩემი პირადად და ჩემი მეგობრების და თანამეოზრეების ერთ-ერთი პრიორიტეტი რა. იმიტომ რომ ჩვენი თაობა ისე არ უნდა წავიდეს პენსიაში, რომ ეს პრობლემა ოდნავ მაინც მოგვარებული არ იყოს რა. ნონსენსია, ბოლო 30 წელია უყურებთ იგივეს და ეს პრობლემა უკვე იმდენად გამჯდარია,
ადამიანების ცნობიერებაში, ექიმების, პაციენტების, ყველა რაღაცნაირად ისე იგუება, რა თითქოს ეს არის უცვლელი მოცემულობა. რომელზე ლაპარაკიც არ შეიძლება, ხო? თითქოს ყველაფერი, თქო და არაფერი არ ხო? ხო, ნუ ეს ამალი დიდი ამბავი ხა 1-2 წამალი რაღაცა მიაყოლა და რაღაცა პურში მიიტან სახში, რაღაცა მსგავსი არგუმენტები და არ არის ასე, ამაზე პირიქით, ამაზე აქცენტირება, ეს მოგვარებადი პრობლემა. ჩვენ ბევრი პრობლემა გვაქვს ჯანდაცვაში, რომელიც მოუგვარებელია. ასე არ არის, რომ გავიღვიძეთ და თავში დაგვეცეს ბრიტანული ჯანდაცვა და ამერიკული ჯანდაცვა, ხო? ტრილიონები იხარჯება ამ სფეროზე. ისედაც ზვირიანი სფეროა და ჭკვიანი ხალხი ჭირდება ამ სფეროს კარგად დამენეჯმენტებას და დაორგანიზებას, ხო? მაგრამ არის რაღაცა პრობლემები, რასაც დიდი ლოდინი და რაღაცა საუკუნეების გასვლა არ ჭირდება და რაც ხელის ერთი გაწკაპონებით შეიძლება მოგვარდეს. ერთ-ერთი პრობლემა ეს არის, ეს არ არის ის პრობლემა, რომელსაც ასე უნდა ვეგუებოდეთ. Da, se vitanjebodet, ეხა ამ პრობლემის იმით. Ორი ჯერმა ჩავეძიოთ მოტივებს რა. Ორი პრობლემა არის, რატომაც წამლები ახობს, აუბრობ წამლის არამაცომიერ გამოყენებას. წამარი, წამალი ჭარბად არასაჭიროდ შეიძლება გამოვიყენოთ ორი მიზეზით. ერთი, ცოდნის ნაკლებობა, მეორე, ფინანსური დაინტერესება. ცოდნის ნაკლებობა პრობლემაა, უფრო გრძელვადიანი მოგვარების სტრატეგია ჭირდება და ეს ამ დღეისთვის გადავდოთ რა გვერდით, იმიტომ რომ ეს არაა ჩვენს საუბრო თემა. Упро актуалური არის ეს მეორე რა რაც მარტივად მოგვარებადია რა ფინანსური დაინტერესება ანუ რაღაცა ხო უნდა იყოს პასუხისგებლობა ექიმის რამეში ხო გამოიხატება რაღაც ხო აი წამალს თუ ნიშნავთ მაშინ როცა უეჭველი ვიცით რომ არ არის დასანიშნი უეჭველი ანუ ბევრი სიტუაცია მითუმეტეს გასტროენტეროლოგიაში სადაც წამლებს ემპირიულად ვიყენებთ არ ვართ ბოლომდე დარწმუნებული ესენი ეს მუშა სამედიცინო პროცესია ამაზე არ უძახი რა აი 100%-ით რო აი 10 ექიმს რო ანახო დარგში საშუალოდ გარკვეულს რო გეტყვის რო არა ეს რა შუაშია საერთოდ რატო უნდა დაინიშნოს რა აი ამას ყველა ყოველ დღე ხა ამას რა მე განსაკუთრებულ რაღაცა ისე იშვიათ პროტოკოლთიდან გამოწეულ პრობლემაზე კი არ გესაუბრ პრობლემაა რა სერიოზული და აი ეს პრობლემა რო აი ასე რო მუშაობს ვიღაცა ადამიანი რომელსაც აქვს ლიცენზია ხო წლებია და ბევრ პაციენტთან აქვს შეხება რამენაირად აი სადმე რამე კითხვა ხო უნდა დაისვას საჯარო ჟურნალისტებთან ან პასუხისგებლობა ხო ეხლა ხე ხა იურიდისტების გასარკვევი საკითხი ხე ხა სისხლის სამართლის პასუხისგებლობა ეს არ არის ჩემი აზრით მაგრამ არ მაგაშია პასუხისგებლობა როგორც მინიმუმ ლიცენზიის შეჩერება დროებით მაინც არ არის ოფცია და რა უნდა მაგ ოფცია სადემონსტრაციოთ რომ დადასტურებულ შემთხვევებში აი ეს შემთხვევაში რომელშიც ვიცით რომ აი უეჭველი რაღაცა სასწაული ხდება აქ პაციენტის თავს საერთოდ არაფერ შუაში არ არის და დაზარალდა პაციენტი იქ უაზრო წამლების გვერდით მოვლენებით და ბევრი არაწამლი საერთოდ რა ეგ კიდევ ცალკე პრობლემა და პლუს ამას დაზარალდა დაკარგული დროით რა და პლუს ამას დავამატოთ კიდევ ფინანსებით რა იმიტომ რომ დიაგნოზი გაიპარა ის დიაგნოზი თავის გზაზე მიდის ხო ამ თამაში დრო იკარგება მედიაში ვსაუბრობთ ამ პრობლემაზე თქვენ პირადად ძალიან ბევრჯერ აქტიურობთ და თქვენი კოლეგებიც არის ის ფლანგი რომელიც ხშირად თუნდაც Facebook-ზე პოსტავს და ასე შემდეგ. აი, სადამდე მიდის ეს საკითხი, ანუ ვინ არის მთავარი პასუხისმგებელი ორგანო და რა უნდა გააკეთოს ლიცენზიებით დაიწყოს? აი, რა უნდა მთავარი პასუხისმგებელი ორგანო სახელმწიფოა რა, რა თქმა უნდა. სახელმწიფოა კი, სახელმწიფო აწესებს თამაშის წესებს რა. სახელმწიფო რო დამარქვა მე ექიმი, ანუ მან დამარქვა, ხო? მან მომცა ლიცენზია, რომ პაციენტი მიმეღო დამოუკიდებლად. ამით თქვენ გითხრათ პაციენტებს, რომ მიდი ამ ადამიანთან, ის აი ამ სტანდარტის ქვემოთ არ მოიქცევა. ეს რაღაცა სტანდარტი უნდა კონდეს სახელმწიფო რის ქვემოთაც არ მოიქცევა ეს ექიმი, ხო? და დეკლარირებულად და ფურცელზე შეიძლება იყოს ეს ყველაფერი გამართული, მაგრამ პრაქტიკაში ასე არ მუშაობს. ამიტომ სახელმწიფოა პასუხისგებელი იმაზე, რომ ექიმის ცოდნა, განათლება და კეთილსინდისიერი საქმიანობა აკონტროლოს. თორე ასე და პასუხისგებლობას ახლა მე იმიტომ მივდივარ იმ ექიმთან, რომ ირჩია მინიმუმ 1-15 ადამიანი. ეს არის ახლა გაჭირვების ამბავი, რასაც ჩვენ ვლაპარაკობთ პაციენტებზე პასუხისგებლობა, მაგიტომაც ველაპარაკები ამ თემებზე პაციენტებს და აი ადრე სანამ სოციალურ ქსელები ქონდა საჯარო სივრცესაც ამისთვის ვიყენებდი. რომ ასე ხა ვერ შევცვლი ხო მე ასე ანუ არა მაქვს ამის ძალაუფლება რომ ეს სიტუაცია ხვალიდან აღარ იყოს ქვეყანაში და ამიტომ რისი ძალაუფლებაც გვაქვს აი ჩემს პაციენტებს მაინც ვისაც თანაც სიტყვა მიმიწვდება რომ იქნებ ის მათ მაინც თავდაცვის რაღაცა უნარები გამოამუშავონ რომ აი რა დროს მაინც ეჭვი იტანოს როგორც მინიმუმ ხო რა ანუ როგორც მინიმუმ ეჭვი როდის მივიტანოს ნახეთ ერთი პრობლემა არის რომ ბევრ ფულს იხდის ადამიანი მეორე პრობლემა არის რომ იმ კონკრეტული ვთქვათ 10 წამლიდან ორის ერთად დალევა კატეგორიულად არ შეიძლება მესამე არის რაც იმ გოგონამ თქვა რომ შვილის ჯანმრთელობა დაეჭო ესეთი პრობლემებით და ყველაზე დიდი უბედურება არის რომ ნუცას კერუძებნია ეს ხალხი ვისაც ეკითხება ყველას აქვს ესეთი თვითონ თუ არა თავის ოჯახში როგორ ფიქრობთ მე მაგალითად გავაკეთებდი Facebook გვერდს და აი ესე დავდებდი იმ რეცეპტებს 10-20 გამოწერილები სადაც არის და უნდა ამხილოს პაციენტებმა ესეთი ექიმები რომლებიც პირდაპირ მნიშვნელობით ყაჩაღები არიან რომლებსაც არ აინტერესებს პაციენტების ჯანმრთელობის გამოყენება
răsad unde ai hoseci, ai recepții, ramdenți am alzemet, izdat ali șem trebuie și unde ai picru, ai categoriul ăla și treci, ar și leba hut zemet izdale, ai rara o denovă. Asta e virga o martie, e optimitor, asta e rau denovă, mă tot de buliar, ar să paciente, tuli paciente, pe uri da o devi, cei leba martie, pe uri țama, lidaș, cir de smagra. Iciu și smitana, rodisare, legitimul, mă tot de buliar. Cererti e ce smitana, echida unde am uitat, te ceru, echimia, n-am nesar crepaus. Anu echim, tu argui la paracheva, dar pierda pe rauță, cam za de bulia, schema, ce intui, mă sa. Ce mhe da, ucua, echitovic teba, istoria, arografia, coleu armă, uthovia, arafri trogolar de interes, dar se pierda pe rafița mali de buniști, ho, egerti. Meore, concretul mitite bebi, concretul adgilepșit, am lebi să-i duci de așa, de cram, asta e chimie masivă, dacă te scoți, argul scoți, harai, mi-ai șuiat gamona, clis, am as romelic martla, e ca de deba, ari șoeba, da, pirichi te hmareba, pacient, scoți, arce, ara, e chimie sacme, da, sa e tot ara, e chimie sacme, e chimie sacme, sa e pasdac lebi, se tauze, va sara, ara, halho, examen, dicion sacmianova, pacient, pasdac lebi, sa mă, sa dihidis, pasebis, controlis, asta e chimie, am dat, marketing, istanam, romeli, aptiakis, pasebis, controlis, vara, mi-am dat, halde, mă, mi-am dat, vici, mara, imor, Arsat, tu ce aveți ebit, imi samli spasi, ratu, agaberi, limitor, e chime, bis, șemo sau altu, iguli, scoiba, imi samli spasi, și samli spasi, moi mate, sau istau, din companie, rame, ho, unda miste, simek, im smere, tau istau, masronici, nu, scho, asta nu e problema, marto e schiar, marto e gata pacient za azaral, arame, zoga da, cu la perze, scho, i se traga cebze, ci mok medeps, razet, ce ile basi, vrst, sa, zadag za mogu apiste, stau cu aia. Eci, rodi sunt da, mi uita, not, kideu da, rodi sa, ai, martla, ai, raudinu, brugota, ai, ara rațional, ai, ia, se meti, amali, ar nici nu a priori, a zemetit amale, ha, uecioli ara storia, dar unde da, nici nu s-a magra. Uki dure sa ti șuia ce-mi trebuie și câteva, roci sa ai ambulatoriul pacientului, în țară, tamhle bi dau de beuri, ara cu dașe, ir tekim se ca ambulatoria și mă mușau, so, atida, hutmeit amale, da, știi, de stama, ti ce aleba doba, mere, ghide, tu dan toem de dașe, de, e, da, nici șuia tova, ra, maseti, scenarii, bi, e, ha, rodau, zeda, ui, picro, alba, trau, gastroenterologie și ir tsrame, clinicul, șem tho, sa ai rogava buco, da, gavar tu, ir tismo picreba, ce aleba, gami, ci de stram, asi, ar, amastu, echimia, ghete, scovul, driurat, ho, Cola variantă legitimuria, ra, eci, ra. Ahlam, cola pe stai, mate, coronas period, ci vitamine, vizdanamati, complexi, de vitamini, tutia, es complexi, is complexi, ai. Eski de damate bulat. Da, rasta bulat, am le bizanis. Coronas period, ci gulim de baro, pacientă, sugur, ta ca pacientă, inspicir de bian, stacionar și mușa, coronas se chemă, ta, așa, roța, igeben, se gata, zguizli dau de baux, pacient, ho, da, nici nu li, sruliat, aiara per șiru, arceria, este de a guizli dam cauit, am le bi, rahați si mi sa sa mahle beli, am, nu, ești medicina, sa dreg de lobze, ho, argas. Kit ho, da, sotra, martin, aset, panacee, biru, arsebobdes, istam le bi, ho, da, sau le scoac nepsia, gamo gon, li, ho, ce n-ar gamo gon. Dacă ai sinii, sulele biarie, n-a avut asta, era sau țari, sau șoale bida, am pacient de zei, hargeba, miliarde bida, atasi, intelecte mușa, opsi, tu ini, hargeba, amazeda, teli, resurse bida, avem, da, vrh, te biaro, era asta, ai turme, uzli, dam sau, unda, da, unici, nu, da, arda, e marteba, uzli, problema, era asta, ara, asta, imunitate, ga uzli, ro, da, arda, e marteba, era asta, zis, ok, infecție, uri, da, o de, ia, aș fi de, da, aș fi de, problema, nu, logicura, marte, ui, kit, hoas, unda, da, sau, isin, rato, ara, ghete, bine, am asra, matiu, ga, mogul, nu, nu, rato, moi, hmare, rato, ar, moi, hmare, aset, resurs, rato, apucea, bine, Poți să abțiți și urcești, dar ce n-ai rucat n-ai făcut, atunci s-a gădebat, răgăța, gaugebari substanțe, bici, am lebis, ara mațo, mi-o, ta nici nu leba, hoț, alge problema, da, s-a ierto dar ați am lebis, ai răgăța substanțe, bici, da, nici nu, chide u programa problema, i s-a ierto dar a perși arterie. Am le trăgi de ochi, scrie și eleba, ai mărtul, scoana era de picra și ești ragați, am trăgi și eleba, și eleba condes argumenti, era ragați, am ebzi, era on trați, ugete, și nahed, dar azi, lua, magazie, era mărtul, ce am trăgi și uiza, era magram. Ei, ha, am să-i tot arăt, am lizda, nici nu am catastrofa. Rat, cum unda? Ai uite, li dam sau isaș, ole, romlevic, romot, ai pectură, bă, clinicuri, sandoc, le obi, dam, ce boli, arăt, jur, rame, sau, dar ei nici ne bat, hemde, covid istros, harji, ramdeni, axa, hemci, posan, ramden, harjaut, Covidis martoași, ho, e scoțuieni, cibi dani harjeba, e spul. Culeve bi, rato că este bani, marto medicamente, zi, ara scoțuri sau bari, ia. Culeve bi s-a ramat somier, dar nici nu a zis, ho, culeva, ia, culeva de s-a. Ata se ma, ce s-a. Ui, e cum, marto iuga ma s-a zi ebelia, ce ho, bis dasma, marto iuga, ra jurnaliste bi spui, dar ada magaze min da uipi, au zgot, ra, ra, gata, ce-i rogau, si se tia, ma s-a ulet europis, cu egan. Nahod guideline, era rogori, este scate, visuke, te vezi rame, sai dumlo, sam hedro, sai dumlo, va, iar arzi, mod zieba, ia informația. Merg nahod centan visuke, te va. Merg nahod rova, surdoruak, marti, ia halgaz, da, urisco, adam, ia, da, kate zero, ușept. Da, vinihti sam kate spus, ra, sahem tipo. Merg nahod movizia, tu visuhtis, da, scoia problema. Visuhtis, va, merg amu, acent, rova, și acade, rava, sa clinica, și turme, sa ambe uripuli da grov, da, sahem tipo. Da, merg, ok, eci, za, legitimul, eu, nu, uite, tim clinica, și da, kithon, ra, jurnalist, maro. Rahteba, rato, rato, kecste, as kaosi, ratova. Anu, ra, ra, saidan șeik, na, is kaosi. Da, rahari sam kaosi, motiv. Motiv e puli, ra.
Şavi puli, ega şavi puli, ega arz, tetri puli, da ega arz. Ișe măsăvoi romanți, ekim sunda condes. Ega şavi puli, țalsahat, romelit, rogort, minimum arz araeticuri, ekim iscuidan, ra. Da, ei găuți le vor măcte băi, hai să vedem niorod. Dar arvart mart, oda arvart mart, ora gata este ori adamiani. Visat să asem ușaoba argun dar ai mătoros. Echimis reputația uirat geba uiraz roscogane să arăm asta situația. Ce mi s-a uisit a ucala echimii arab, ați înțeles echimii echimii. Da, echimoba imitom unda adamian srom. Și ma sauli ani sacme. Scoa beura du prometia, nacle pasucuz geblobi trometi publicondes. Ra, echimoba scoa benefitia. Colgam, te-au soplios și es carisma șercea echims ro. Schwanairi reputația, crat, schwanairi autoritatea. Ogond, Vince, etel sindicii erau în șoaptă, uisa, ca o rață, uisa. Da, este de bun. Da, este de bun. Da, este paciente, mat, romble, mat, sunda, da, sunt minimum, prometi, kit, hoaro, desat, ca modii în cabinet, idan, telia, sunt quat, purțulița, purțulița, se hohel, și da, vreau să fie un rar, istuis, ca mă uțărat, echimat. Dar ne-am dimat loba, roma, am problema, zei, sau preti, medistri, se terși, geaba, zar, cu apa, suho, de medistri. Și e chimica, astroenterologie, romanic, mă cred, tauis colegă, tanetat, nibrzuis, ragat, ne-ai dat o mare. Ai problema, mă guardez, ce entuist, cu entuist, ne bismeri Adamian, ești tu, ce tu pasi, jump te loba. Nu, ce tu pasi, asta cu rolia, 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 nu, ce t